რა თქვა ტრამპმა, რა იგულისხმა, რა გავიგეთ ამ და სხვა საკითხების შესახებ? გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო ამბების მიმომხილველი, ჩვენი სტუმარი, ამჯერად საქართველოდან. გიორგი, მოგესალმებით, საღამომშვიდობის, გესმით ჩვენი ხმა. გამარჯობათ. გიორგი, გამარჯობა. მოკლედ საუბარი დავიწყოთ პირდაპირ ჩვენ, მოკლედ ამ კვირის განმავლობაში არაერთხელ ვისაუბრეთ ამერიკის შეერთებულ შტატებისა და ირანის ურთიერთობის შესახებ. ჩვენ გვაინტერესებს თქვენი პოზიცია როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მიმომხილველის. თქვა, საიდან დაიწყო ეს ამბები? მოკლე ქრონოლოგია რომ მიმოვიხილოთ, ძალიან თქვენი აზრით, რა იყო ეს, თქვა, მაპროვოცირებელი ფაქტორები, რამაც ყველაზე მეტად, თქვა, ესე თქვა, გამწვავა ამ ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობა? და საინტერესოა, აი, განვითარება, გამძაფრება ის პერიოდი, როდესაც ყველაფერი დაცხრა, თქვა, განეიტრალდა, რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ, რა იყო ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორები? Ну, ზოგადად 2017 წლის შემდეგ, რაც პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ამერიკის პრეზიდენტი გახდა, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა მისი ადმინისტრაციის არის მაქსიმალური ზეწოლა ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე. მოგეხსენება, ტრამპი გამოვიდა ირანის ბირთვული შეთანხმებიდან, დაუწესა დამატებითი სანქციები და მიმდინარეობდა ეს პრესინგი. თითქმის ირანი უკვე, მე მგონი, ვერ ახერხებს ამ ისა მართობის გაყიდვას, ხოლო ამ ესკალაციის ეს უკანასკნელი ტალღა დაიწყო დეკემბრის ბოლოს, ასე ვთქვათ, ამერიკელები ამტკიცებენ, რომ ირანულმა დაჯგუფებებმა თუ ირანის მიერ დაფინანსებულმა დაჯგუფებებმა მოკლეს ამერიკული კონტრაქტორი, რასაც მოყვა ამერიკის მიერ პროირანული ჯგუფების დაბომბვა ერახში. ამას უკვე თავისუფლად მოყვა შტურმის ცდელობა ამერიკის საელჩოსი, რასაც ამერიკამ უპასუხა ირანის მეოთხე ან მეორე, ანუ ირანის ტოპ ლიდერშიპში მყოფი ადამიანის თავდასხმით და განადგურებით. და უკვე შემდეგ მოგეხსენებათ, ირანმა გაუშმა 15 ბალისტიკური რაკეტა, რომელიც საბედნიეროდ არავინ არ იმსხვერპლა, და უკვე პრეზიდენტმა ტრამპმა თქვა, რომ ის აღარ გააგრძელებდა ესკალაციას, იმიტომ რომ ირანიც, ასე ვთქვათ, არ მისდევდა ესკალაციას. გიორგი, გუშინდელ ბრიფინგს, ტრამპის ბრიფინგს, რომელიც გადაიდო მანამდე და გუშინ გაიმართა, ელოდა რა სრულიად მსოფლიო, მე მგონი, ყველა ტელევიზორებთან ვიყავით, ვისაც აინტერესებდა რა სიტყოდა ტრამპი, და ბევრი საინტერესო რაღაც თქვა, სხვადასხვა ინტერპრეტაციით შეფასდა მერე მისი განცხადებები. და ჩვენ შესავალში თქვით, რომ ტრამპმა თქვა ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი: ამერიკა ძლიერია, ჩვენი რაკეტები დიდი, ზუსტი და ძლიერი, ჩვენ მათი გამოყენება არ გვსურს. რა მესიჯები გამოგვიგზავნა გუშინ ტრამპმა და რა მესიჯები გაუგზავნა იმ ქვეყნებს, რომლებიც მოიხსენია განცხადებაში და ალბათ ქვეტექსტებშიც ბევრი იგულისხმებდა საკუთარ თავს და დაინახავდა? აი, რა გვითხრა ტრამპმა გუშინ? პირველ რიგში ტრამპმა გვითხრა, რომ სანამ ის პრეზიდენტია, ირანი ვერ შექმნის ბირთვული იარაღს. მეორე რიგში ტრამპმა გვითხრა, რომ ის მზად არის გამოიყენოს ყველა ის ხელთ არსებული საშუალება, რომ ირანმა ვერ შექმნას ბირთვული იარაღი და ირანს არ ეგონოს, რომ ამერიკა უკანიხებს. ხოლო მესამე რიგში ტრამპმა უთხრა, პირველ რიგში ევროპის და ასევე ჩინეთს და რუსეთს, რომ მიატოვონ ირანის ბირთვული შეთანხმება და მხარი დაუჭირონ ამერიკას ამ მაქსიმალური ზეწოლის კამპანიაში, რაც მას აქვს ირანის წინააღმდეგ. მოგეხსენებათ, ირანის საკითხი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, განხეთქილების ვაშლია ევროპასა და ამერიკელებს შორის. ამერიკის ამჟამინდელ ადმინისტრაცია სურს ყოველგვარი ვაჭრობის და თანამშრომლობის შეწყვეტა ირანთან, ხოლო ევროპელებს, რუსებს და ჩინელებს სურთ შეინარჩუნონ ბირთვული შეთანხმება, სურდათ ირანთან ვაჭრობა. ეხა უკვე ბირთვული შეთანხმება, მე მგონი, ფიზიკურად ვეღარ შენარჩუნდება, იმიტომ თავად ირანმა გამოაცხადა, რომ ის გამოდის ამ ბირთვული შეთანხმებიდან, შესაბამისად ის იწყებს ირანის გამდიდრებას და ევროპელები ამ მხრივ უფრო რთულ დღეში არიან, იმიტომ რომ მათ სურდათ ეს სისტემის შენარჩუნება და ეს სისტემა უკვე ორი მხრიდან ინგრევა, ირანის და შეერთებული შტატების. დიახ, გიორგი, საინტერესოა ასევე თქვენ რა გააგრძელებას ელოდებით სანქციებთან დაკავშირებით? შტატებმა ირანს მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა შესთავაზა და ასევე ყოველგვარი ეს დათქმების გარეშე, წინასწარი რაღაცა აპირობების და ანონსის გარეშე, რა შეიძლება იყოს ეს მოსალოდნელი სანქციები და რამდენად მკაცრი იქნება ის? პირველ რიგში არ ველოდები ფართომასშტაბიან სამხედრო კონფლიქტს მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არც ერთი მხარე ამისთვის მზად არ არის. ამერიკელებს, რა თქმა უნდა, შეუძლიათ სამ პირაში გაანადგუროთ ირანის არმია.
ამერიკელები ხვდებიან უკვე ერაყის გამოცდილებით, რომ მათ მოუწოდ 80 მილიონიანი ქვეყნის ოკუპაცია და შემდეგ მისი ასე ვთქვათ ჭალებში მოთვინიერება, რაც ძალიან ძვირად დაუძლიათ ამერიკელებს ერაყში. ირანიც რამდენადაც არ უნდა იძახონ, ეს არის რადიკალური რეჟიმი, ირაციონალური რეჟიმი, საბოლოო ჯამში ირანის მართველობაშიც არის რაციონალობა შენარჩუნებული აქვს და ხვდებიან, რომ იბატონო, ეს შეიძლება პარტიზანული ომი გაგრძელდეს, მაგრამ სამყაროში ეს რეჟიმი შეიძლება განადგურდეს. ამიტომ თვითგადარჩენის ინსტიტუტი მაინც აქვს და ხვდებია, რომ ამერიკასთან ომი არაფერს იკეთებს. მათ არ მოუყვანთ, რა დონის ძლიერით არმია არ უნახავდეთ, მოგხსენებათ სადამ ჰუსეინს მილიონზე მეტი ჯარის კაცი დაბრუნდა და ორ კვირაში ერაყის არმია დაიფანა. ახლა ირანელები უფრო მებრძოლები არიან, მაგრამ აქ არის გაძლებაზე ორი კვირა თუ ოთხი კვირა. შესაბამისად, მოვლენების გაგრძელება, განვითარება შეიძლება რამდენიმე სცენარით გავრცელდეს. პირველ რიგში იქნება ეს ცირა და საშუალო მასშტაბიანი ესკალაციები. ეს იქნება სადღაც აფეთქება ან ეს ბალისტიკური რაკეტის გაშვება, რომელიც არავის არ ისხორკლებს, ასევე სანქციები. რაც შეეხება მოლაპარაკებებს, მე ვერ წარმომიდგენია, რომ ამ ადმინისტრაციის პირობებში ირანი დაუბრუნდეს მოლაპარაკებებს მაგიდას, იმიტომ რომ ირანი ითხოვს სანქციების მოხსნას მოლაპარაკებების დაწყებამდე. რა თქმა უნდა, ამერიკელები ამას არ დათანხმდებიან და უკვე აქ თამოყარების საკითხი ირანისთვის, რომ ამ ხელა გენერალი მოუკლეს და მოგესწრებათ 1979 წლიდან ამერიკა-ირანის ურთიერთობები ძალიან დაძაბულია და ირანისთვის ერთ-ერთი მთავარი ახლა ეროვნული იდენტობის მდგენელი დღესდღეობით არის ეს დაუმორჩილებელი ანტიამერიკანიზმი, რომ ისინი არ ემორჩილებიან სოფლიოს უძლიერესი სახელმწიფოს დიქტატს. ამიტომ გამიგები, როგორი იქნება თქვენი აზრით, აი ხომეინის რეჟიმი სოლეიმანის სიკვდილის შემდეგ, როგორ ფიქრობთ? ან ძალიან გაბრაზებულები არიან, ამას არ მალავენ, იმუქრებიან და შურისძიებაზე საუბრობენ. აი როგორ გაგრძელდება თქვენი აზრით, რა მოხდება, ვინ იქნება მათი მოკავშირე, ვინ არის ახლა მათი მოკავშირე? აი როგორ შეფასებებს გააკეთებთ თქვენ, როგორ პროგნოზებს? ირანის თავარი მოკავშირე თქვათ რეგიონში, თუ რუსეთს არ ჩავთვლით ახლა, არის ეს პროშიიტური, ანუ შიიტური დაჯგუფებები, რომელიც ირანს ყავს თითქმის ყველა ახლო აღმოსავლურ სახელმწიფოში, იქნება ეს თქვათ ერაყში, ეს იქნება სირიაში, თვითონ ეს თქვათ რევოლუციის გუშაგთა კორპუსი, ლიბანში ხეზბოლა. ესენი არიან ირანის მთავარი ინსტრუმენტები შიიტური ექსპანსიონიზმის, რაც არის ასევე მთავარი პრობლემა, რაც აერთიანებს ამერიკას, თქვათ ისრაელს და სუნიტურ არაბ სახელმწიფოებს. ეს არის დაპირისპირება და წინააღმდეგობა შიიტურ ექსპანსიონისტებთან, რაც რაც სპარსული იმპერიალისტები უწოდებენ ამას არაბები. ირანს აქვს ეს ინსტრუმენტები და ირანს აქვს სერიოზული ინსტრუმენტები, რომ ამ დაჯგუფებებით მოახდინოს ეს ახლო აღმოსავლური სახელმწიფოების დესტაბილიზაცია. ეხა ირანი იმუქრება, რომ დუბაის და ჰაიფას ისრაელში ვესვრითო რაკეტებს, თუ ჩვენზე პასუხი იქნებაო, საბედნიეროდ არ ამგონია ეს. ჯერ ერთი ამის, როგორც ვიცით, ერაყს რა რაკეტებით ესროლეს, იქიდანაც ნაწილი გზაში ჩამოვარდა და ეხა არ ამგონია ირანს ტექნიკური საშუალებები ჰქონდეს ისრაელში. არის მაინც საშიში, გიორგი, არის საშიში ირანი ამ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ იმაზე უფრო ირანზე უფრო საშიში ამ შემთხვევაში არის მისი მოწინააღმდეგე, ხო? მაგრამ რამდენად საშიშია ირანი ამ შემთხვევაში? ანუ განცხადებები, გიორგი, ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს, უსოდესაც ირანი მხრიდან ძალიან ეს თამამი განცხადებები კეთდებოდა, თუმცა საბოლოო ჯამში ეს განცხადებები და ქმედებები ერთმანეთის პირდაპირ პროპორციული არ იყო, ხო? იყო რაღაც კაცრი განცხადებები, თუმცა მართლა თქვენის არ იყოს, ან მიზანს ვერ აღწევდა რაკეტები, ან რაღაც მსგავსი რაღაც ფაქტები იყო. აი რამდენად შეიძლება, რომ ეს საფრთხე იყოს რეალური, აი ამ წინა ამბებიდან გამომდინარე? ის როგორ არის, განცხადებები ყოველთვის უფრო რადიკალურია ვიდრე ქმედებები მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ადგილობრივ, თქვა, აუდიტორიას გული უნდა ყველა სახელმწიფო მოთხოვნოს. შესაბამისად იტყვიან, რომ რა თქმა უნდა ჩვენ იმას ვიზამთ, ამას ვიზამთ. მე საქმე საქმეზე მიდგება, ხვდები არო ახლა. ოი, 15 ბალისტიკური რაკეტა გაუშვეს და კი, მე თვითონ შიგნით თქოს, რომ 80 ამერიკელი მოვკალიდო, სინამდვილეში არავინ არ მოვიდა. ოშეოდო 30-ით გაშვება, მაგრამ ესეც მოზომილი პასუხი იყო, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ უაზრო ესკალაცია არც ამერიკელებს აწყობთ, არც ირანელებს. ახლა ეს 15 რაკეტა უნდა გაეშვათ, იმიტომ რომ გზაბოლოს. დიახ, მოდი შევაჯამოთ და ტრამპის მომავალი არჩევნების შესახებაც ვისაუბროთ. როდესაც დონალდ ტრამპი მოდიოდა ხელისუფლებაში,
მან თქვა, რომ ამერიკა უნდა გახდეს უფრო უნდა დაიბრუნოს უელსი დიადე, ასევე ამბობდა იმასაც, რომ ნაკლები ჯარისკაცი და საერთოდ არ უნდა დაიღუპოს ამერიკელი ჯარისკაცი ქვეყნის გარეთ. ბუნებრივია მისი განცხადებებიდან განცხადებაში იამაყა, რომ და ამბობდა, რომ განცხადებთან ცოტა მოზომილია და საარჩევნო წელში დაპირისპირებას როგორც წესი არ იწყებს შტატები, როდესაც საარჩევნო წელი. საინტერესო როგორი იქნება ტრამპის 2020 წელი, რა მოგების შანსები აქვს, გაიზარდა თუ პირიქით ამ ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე და თქვენი შეფასება და ძალიან მოკლე პროგნოზი ჩვენ გისმენთ. ზოგადად ესეთი საგარეო პოლიტიკური ასე ვთქვათ მოვლენები ყოველთვის აძლიერებს პრეზიდენტის ხარდაჭერას და იქნება ეს პატრიოტული ნაციონალური ეფექტი, რომ აი თავასთანაც ხარ უნდა დაუჭიროთ. მაგრამ დღესდღეობით იმდენად პოლარიზებულია ამერიკის ელექტორატი, ამერიკის მოსახლეობა. შეგახსენებთ ასე, რომ სულ ერთ თვეში შეიძლება ნაკლებ დროში დონალდ ტრამპს სენატში იმპიჩმენტის პროცედურა ეგოდება. რა თქმა უნდა, მას სენატი არ მოხსნის თანამდებობიდან, იმიტომ რომ ფიზიკურად 67 ხმა, 67 სენატორი ვერ გროვდება, რომ ტრამპი თანამდებობიდან გადააყენონ, თუმცა ეს არის გამოხატულება იმისა, თუ რამდენად დაპირისპირებული ამერიკის მოსახლეობა პარტიულ ნიადაგს ერთმანეთთან. ამიტომ არ ვარაუდობ, რომ ეხლა ირანთან ესკალაციამ გამოიწვიოს დიდად ამერიკის ტრამპის რეიტინგის და ტრამპის რეიტინგი სტაბილურია სხვათაშორის იმპიჩმენტმაც დიდი ვერაფერი ვერ დააკლო. თუმცა ის სტაბილურად არის 35-40% ფარგლებში. შესაბამისად, ნოემბერში რა იქნება, ყველაფერი დამოკიდებულია ვის დაასახელებენ დემოკრატები კანდიდატად. ეკონომიკა ძლიერია, მოქმედი პრეზიდენტის გადარჩება იშვიათად ხდება, თქვათ ჯიმი კარტერს და ჯორჯ ბუშს უფრო თუ არ ჩავთვლით, ძირითადად პრეზიდენტები მეორე ვადას იგებენ, ამიტომ ტრამპის შანსები ცუდად არ გამოიყურება. ნახოთ დემოკრატების დაასახელება. თავარია რომ იყოს მშვიდობა. გიორგი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი პროგნოზებისთვის, საუბრისთვის, ანალიზისთვის. გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო ჰეშტეგი სტუმარი. საუბრობდით ამერიკის შეერთებული შტატებისა და ირანის ურთიერთობის შესახებ, ასევე მომავალი 2020-ის არჩევნების შესახებ, რომელიც მადლობა გიორგი.